ბილინგი. ზაფხულის თვეებში შეიძლება ამის ხმარება, თავისთავად 40%-იან ზაფხულში მწვავე მზეს სხივების ქვეშ ჩვენ აღარ ვხმარობთ, მაგრამ ეს შეგვიძლია თავისუფლად მშვიდად გამოვიყენოთ. ვაფრთხილებთ პაციენტს, მერე მზეს მოერიდოს 1-2 დღე, ანუ ცოტა ჩრდილში იაროს. სახლშიც შეიძლება გაატანოთ ეს პაციენტს, ანუ იძენს თვითონ ყიდულობს და მიაქვს, ასწავლით ამის ხმარებას და ამას არ ჭირდება უკვე ჩამობანა. ეს შეიძლება დაიტოვოს, აგრძელებს მოქმედებას. ამ პროდუქციის კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისება არის ის, რომ პროცედურის შემდგომ მიღებული შედეგი მეორე დღეს უმჯობესდება. პროლონგირებული მოქმედება აქვს, გახანგრძლივებული მოქმედება აქვს. მეორე და მესამე დღეს ზოგიერთ შემთხვევაში უკეთესი შედეგი აქვს ადამიანს, ვიდრე პროცედურის შემდგომ.